გამარჯობა, პატივცემულო მაყურებლებო. თქვენთან არის ლუკა და დღეს მე ვითამაშებ Epic Games Store-ის Europa Universalis. აინებს. კარგი, დავიწყოთ. მანამდე მიცდია თამაში და მშვენივრად გამომივიდა. DLC-ები არ მაქვს, უფასო ვერსია მივიღე. აინესტო. აინები, ვინ არიან აინები? აინები ვიღაცა შეიძლება იაპონელები გეგონოთ, მაგრამ არა, ეს სხვა ხალხია. ციმბირელი ხალხიც არ არიან. აინები, ასე ვთქვათ, იაპონიის ინდიელები არიან. იაპონიამდე ცხოვრობდნენ იაპონელების მოსვლამდე. 1000 წელს ჩვენ წელთაღრიცხვის ჩვენამდე ისინი აი აქამდე ცხოვრობდნენ. აი იაპონელები კიდევ ამ პატარა ადგილს აკონტროლებდნენ. მე ნელ-ნელა ესე გაფართოვდნენ. კაი, ვი კულტურულად აინები ბევრ ამეთი ვანანი იაპონელებს, მაგრამ გარეგნულად კაიდოში გადაყავდნენ. გააქტებდნენ. როგორც ხედავთ, ეხლა მე ისეთ სიტუაცია მაქვს, რომ მთელი აინების ტომი არის განდევნილი ჰოკაიდოზე. კარგით. პირველ რიგში რას ვაკეთებ მე? ჯარზე ხარჯებს. რა თქმა უნდა, ვაპატარავებთ, იმიტომ რომ ომებს არ ვაპირებთ, მაგრამ სავაჭრო ბარკებს გავგზავნით ნიპაიო. მოდი, ხო, გავგზავნით ნიპაიოში. კი, არ გვაწყობს ჯერჯერობით, მაგრამ მაინც ვიზავ ამას. დროთა განმავლობაში ისე მოხდება, რომ ჩვენ ისე кай იქნება. მერე ჩვენ ვანვითარებთ სუმა უნკურას. აქ უნდა იყოს ჩვენი ახალი დედაქალაქი და აი ამ პროვინციის განვითარება ღირს 50 ქულა და აი ამათი ბევრად უფრო ძვირია. 13 14 ქულით. დოგუნებთან. გავაუმჯობესოთ ურთიერთობები და იაპონელებთან. მუსიკას მოდი ისევ ჩავრთავ. და ავაჩქარებ თამაშს. დაველოდოთ რა მოხდება. აინებს თამაში სიმართლე რომ ვთქვა, არც საინტერესოა, იმიტომ რომ თქვენ დიდი დროის განმავლობაში უნდა გაატაროთ ერთი და იგივე კუნძულზე. ამიტომ ასე ვთქვათ, ბევრ რამე სამოვჭრი ვიდეოდან, რომ არ მოგაწყინოთ. მაგალითად, ახლა ცოტა ხანი დავბლოკავ ვიდეოს. და დაველოდები სამ რამე საინტერესო მოხდება. Ну, გავიდა დრო და რეგიონს, პროვინციას კიდევ ამვითარებ. აი, გავითარება კიდევ იმიტომ, აკაი, რომ მე აქ ინერგება ფეოდალიზმი. და ფეოდალიზმი ინსტიტუტია, რომელიც ტექნოლოგიურ გავითარებაში დაგვეხმარება. ჯარი ჯერჯერობით არ გჭირდება. მაგრამ მე რომ დაგჭირდება, კაი იქნება. ფლოტიც ჯერჯერობით არ გჭირდება, მე შეგვიწევს და გჭირდება. მანდე ეცოდოთ გავფრთხილოთ. მაგალითად მივყიდოთ იაპონელებს. საერთოდ იაპონელებს ბევრი რამე აქვთ აინებისგან გადაღებული, როგორც კულტურულად, ისე რელიგიურად. უფრო მაინც კულტურული რაღაცები. და კიდევ აინები ესე არ გამოიყურებოდნენ. ვიდეოს ასე ვთქვათ, პროფილზე დავაყენებ ფოტოს, როგორ გამოიყურებენ აინუს ხალხი. მოკლედ, ევროპელებს უფრო გვან გავდნენ ეგ აინები, ვიდრე აზიატებს. მაგალითად, პორტუგალიელები პირველი ევროპელი ხალხი რომ ჩამოვიდა იაპონიაში, ეგენ ჩვეულებრივად აინები ეგონათ. აინუ. მოდი აი ამ ქულებს აღარ დავხარჯავ ადმინისტრაციას და სტაბილურობის მოგროვებას ვეცდები.
რჩეველები მგონი არ მჭირდება. ახლა დროს გამოვტოვებ კიდევ. იაპონელმა სოგუნებმა ომი დაიწყეს. Ну, согонები თუ არ მეშლება იაპონელი ფეოდალების პონტია რაღაცა. დაახლოებით ეგეთი. მოკლედ, დიდი ალბათობით ეს აინებზე თამაში გამოვა, რავი, ლექციასავით. დიახ, კიდევ აინები ცხოვრობდნენ კურილებზე და სახალინზე. დღეს სახალინზე დარჩენ და ჰოკაიდოზე მარტო. კურილებზე აინების ასიმილაცია მოხდა, რუსებმა უბრალოდ მაგათი ასიმილაცია მოახდინეს. კიდევ კამჩატკაზე ცხოვრობდნენ, მაგრამ მაგათი ასიმილაციაც მოხდა. და ეგ კამჩატკაზე და კურილებზე აინები მაშინ დასახლდნენ, როცა ისინი აი ამ კუნძულიდან გამოყარეს. ამ კუნძულის სახელი სამწუხაროდ აღარ მახსოვს. გავაგრძელოთ განვითარება. კიდევ გამოვტოვებ რამდენიმე მომენტს. არა, სტაბილურობას რაც მანე მოაგრო მით უკეთეს, იმიტომ რომ ეგ ქვია ეგ გაძლევს ბონუსებს. ყველაფერისთვის კაი აქვს სტაბილურობა. მეც გამახსენდა. სტაბილურობა სიწნარე. DLC-ების გარეშე ისე ევროპა უნივერსალის ბევრი რამე აკლდება. და კიდევ მე ლინკს დავტოვებ ვიდეოს ქვეშ ამ ვერსიაზე ევროპა უნივერსალის Epic Games Store-ზე, სადაც თქვენ შეძლებთ მოიწეროთ უფასოდ ევროპა უნივერსალის. ერთადერთი დაგჭირდება დარეგისტრირება. დანარჩენი ყველაფერი უფასოა. კარგი. როგორ მინდა ეს პროვინცია გამოვითარო, მაგრამ არ შეიძლება. სტაბილურობისთვის მჭირდება და სტაბილურობა ფული ისა ეს ყველაფრის ფონდსი. მოდი ეს იყოს. თენგრიანებთან მოდი დინასტიურ ქორწინებას გავაკეთებ, რა მაინც იქნება. იაპონელებს ჩვენთან არ უნდათ სამწუხაროდ და აი ამ თენგრიანულ ტომთანაც გავამჯობესოთ მოდი. და მაგათანაც მექნება დინასტიური ქორწინება. რამდენი ღირს სტაბილურობა? 92. აჰა, მოვაგროვეთ ზუსტად. კაია. მე კიდევ დავბუსტავ და კიდევ მოგვემატება. მოკლედ ჩვენმა ფერმერებმა და მაინერებმა შეუძლიათ გააძლიერონ თავისი ასე ვთქვათ წარმოება. ეს spend on extra დახარჯეთ. გადიდებაში უსკ 10 onions, ეს არ ვიცი. მოკლედ დახარჯონ გადიდებაში, მივიღებთ ახალ ქულებს და ინფლაციას მე დავწევთ თუ საჭირო. ჯერ ეს იყოს. და მე რა მილიტარი ქულები.
ნო, იაპონიის დედაქალაქს კი გადავასწარი, ხო? არა, ეს დონეზე ვარ. ისე განვითარების რუკა ძალიან მაინტერესებს, ახლა უნდა ვნახო. საერთოდ განვითარება აქ ძალიან საინტერესო მომენტია. ეკონომიკურად შეიძლება შედა განვითარება მოაწყოთ ევროპა უნივერსალში. თან დიდი ხნით გაწელოთ ეს ყველაფერი. და რავი, მაგის ხარჯზე აცხოვროთ ქვეყანა. და მე ცოტა იყოს მოსაწყენია, ყოველ შემთხვევაში მე ეგრე ვთქვი. უჰ. აი ჩინეთია კაი განვითარებული. ინდოეთიც კაი განვითარებული აქ ისე. აინებმა არც ინდოეთზე იცოდნენ არაფერი, არც ჩინეთზე იცოდნენ. ციმბირი, ესტომები და იაპონელები. მეტი არაფერი. ეგ არის აქ არასწორი მარტო. კარგი თაბაპატივცემულებო. აინებზე თამაში მიუახლოვდა დასასრულს. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ. არხი გამოიწერეთ თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები და კიდევ დაწერეთ, რა ქვია, რომელ ქვეყანაზე გინდათ რომ ვითამაშო შემდეგ სერიებში თუ გინდათ რომ აინებზე თამაში გავაგრძელო. და რა თამაში ვითამაშო თუ გაქვთ იდეები, ეგეც დაწერეთ. კარგი თავა, დროებით გისურვებთ ჯანმრთელობას, წარმატებებს და დროებით.